მოგესალმებით უყურებლო ჩემგარგებო. ეს არის თემურ გვარაძე, რა თქმა უნდა. ყველა ვიდეო ესე იწყება და ყველა ვიდეო იწყება იმითი რომ ეხლა მოვედი სამსახურიდან და ყველა ვიდეო თითქმის იწყება იმითი რომ დღეს არის პარასკევი დღე. მართლა ეხლა მოვედი სამსახურიდან, მართლა პარასკევია. ეხლა ნახეთ რა განახოთ. ადამ მოვიდა ჩვენი ახალი განათება ამ ლამპოჩკას დავემშვიდობებით. რითიც ჩემ სტრიმებს ვანათებ და ეხა ვაკეთებ შემდეგნაირ რაღაცას. მიგვაქვს ეს unboxing-ის მაგიდაზე. როდის აქეთ არის ეს unboxing-ის მაგიდა, არ ვიცი, მაგრამ fuck it. და გავაკეთებ უბრალოდ unboxing-ს, ნახავთ შიგნით რა დევს, რა როგორ არის. მე ამ ყველაფერს გადმოვიტანთ კომპიუტერთან და დავიწყებთ ჩემ gaming creator setup-თან პატარა პერესტროიკებს. იმიტომ რომ რაღაც აზრები მაქვს ამ ყველაფერს ვიდეოს განმავლობაში მოგიყვებით, მაგრამ ერთი სული მაქვს როდის გავხსნი, ოკეი? იმიტომ რომ მინდოდა უკვე ერთი 7 თვე არის, მინდოდა რომ დამეთრი. ეხა ამ ვიდეოში პირველად გეუბნებით უღრმეს მადლობას, ვინც სტრიმებზე დაგვიდონატა და მომეხმარეთ, ანუ ცოტა ჩემი ჯიბიდან, ცოტა თქვენიდან და ეგრე რა, რაღაცა იქნება. და ძალიან დიდი მადლობა ამისთვის რა. სხვანაირად ეს არ გამოვიდოდა იმენა. ესეც ასე. ჩამოვიდა. და თაკო I need knife. There is knife. Face tracker-ი გამომყვება მე. It's okay. Uno segundo. Face tracker dama fixire. Fuck. Not there. Shit. Tredje. Tredje. მადლობა დახმარებისთვის. აუ! თურმე კარი იღება. აკეთე. Can you help? Pull. Thank you. So. მოგახსენით? ანუ ყუთზე ხა ისეთი არაფერია, რეკლამები, Wi-Fi enabled, ჰა? რა Wi-Fi ენი? ამ ძალიან მაგარია. ხო, დავჩეკავთ ინსტრუქციას. ა, ეს ინსტრუქცია? ნიხუია, სიფერ უხილა ინსტრუქცია გაიჩიტა. ხო, მაგარია. იმენა ყველაზე ეს დებილი ხალხისთვის რო ანუ ვერ გაიგო და ახოაზე ანუ წიგნი და ბლოკნოტი გაუჭირდათ. თუ რა ხდება? მოკლედ პირველი ყუთი. ძალიან ბევრი ნაწილები, სამაგრებ ძირითადად, რა თქმა უნდა. ჩავლები სუსან მე ევროპის რაღაც ქვეყანაში ცხოვრობ, ერთი ეს არის. Ну, ეხა თუ ეს ჩავლები 220 ვოლტი გამიმზადეთ, ეგეთი თემა. ეს არ ვიცი ვაფშე რა ჯიშისა. არც ეს არ ვიცი რა ჯიშისა. What the fuck, man? ეს მაუნთია, გასაგები, ან ჩავლები შურუპია. დიდი ისეთი არაფერი. შნური, ეგ გავაკლდა სრულ ბედნიერებისთვის. იზედაც დახრინა გვაქვს შნურები. და კიდევ მაუნთი და მაუნთი და მაუნთი და მაუნთები. ბევრნაირი მაუნთი არის. ანუ მაუნთი რა, სამაგრი, რა ჯოხის რა. თვითონ, რაზეც იდგება. იმიტომ რომ ეს არის ანუ მამენტ unboxing-ს ვაკეთე, მამ არ მითქვია ჯერ რა არის, მაგრამ ყველამ ალბათ იმედი მაქვს რომ იცით რაც არის. იმიტომ რომ არაერთი პოსტი დავდე ამ ყველაფერთან დაკავშირებით. დონაციები ჩართული რო იყო ძირითადად ყოველ შემთხვევაში ესეთ ანუ support-ისთვის იყო, მაგრამ თუ რაიმეს მოაგროვებდეთ თანხას, რა თქმა უნდა, იყო პირველ რიგში ამისთვის, იმიტომ რომ განათება არ მაქვს წესიერი სახლში, кайხანია უკვე. სამწუხაროდ მივხედავთ იმისა, რომ რავი ასკამ YouTuber-ი ვარ. ყველაფერს ცოტა გვიან-გვიან და წარმასულად ვაკეთე, მამა რა უშვის. მამ, ეს არის შემოკარგებო Elgato Keylight. ოღონდ Keylight Air. მარტივად რომ აგეხსნათ არა განათების სტუდიურ სეტაპის ნერდებს და ასე შემდეგ, უფრო მინი ვერსია Keylight. რატომ პატარა ვერსია? იმიტომ რომ ძალიან ახლოს ვივარ ჩემს სეტაპთან და ნუ ჩავთვალე საჭიროთ რომ ამაზე მეტი არ მჭირდებოდა. თან გავითვალისწინოთ რომ Keylight-ი, იმენა Keylight-ი ცოტა უფრო ძვირი ხარ, ასე რომ ცოტა უფრო იაფში დავითვლით Keylight Air, რაც უკვე მე მგონი რომ მეყოფა ყველაფრისთვის, იმიტომ რომ review-ებს რასაც დავხედე, რავი, ძალიან ძლიერი შუქი აქვს ამასაც კი. თვითონ პანელი ძალიან ძიმე არის. მაგრამ quality stuff was her. ეს ძირია. იმიტომ რომ აი ამ ფორმის არის. ჩემი ბრალი არ არის, ოკეი?
Dude, ar arī es ganatībā, es ar dziri. Tur metki rādu, es ar tīm dzimi. Second row. Ori kilo ikinēba, kāk minimum. Man kārgi ar sanu. Sturdy. Kārgāt tādgēba da, sešiem, de kamis atgrisāt svi polis. Okojba, es mounti, džohi, razēs da idgimēba, rāgāt kāndā. Da, tītom ganatībā. Ai, ganatībāc minda gītkārām, ar arīm čātē. Auga. Ara, kata auga. Kata gwerdzio. Ai che. Ah, okay. Da tuiton ganateba. Nai es. Tkueni mteli donatsiebi tsavida amashi. Martivad rom tkvat. Kargi. Modi ekhla avatsqot es qolaperi da gadavidet nenela gadavinatsrot mere kompyuteris. Moglet. Moqveba eseti ragatsa patara. Tsutsuki ragatsa ari. Omelis magrdeba tvitan ganatebaze. Of course. Das Z svatashoris moqoba zalyan a eseti martivi. Aza rezba, rezina atsginatis darkvit. Amas amagrep amaze. Jo, damagrebulia. Rats nishnas imas rom es shegvizlia. Chamovatsvat aim samagrs. Omelis იწელება დღეს ყველაფერი მივარდება ხელიდან. ძალიან მარტივია ასაწყობად. ყოველ შემთხვევაში I feel so. Dude, what the fuck? Ჩი აში გილია просто მარტივის სტენდი გააკეთო? For you it's puzzle. Here it is. Where the do I put this? Ah, shit. გასაგებია. I understand. No problem. We got this. We got this. No problem. You pull this shit on here. Mount it. You fucking can't. So, ანუ power. როგორც ასეთი, ა უკვე აწყობილი არის რა. Ну, ახლა ამას მე mount-ის პონჩი მოვარგებთ ისე, როგორც ჩვენ გაგვისწორდება და რაღაცა, რომ ანუ პატარა ნაპრალი აქვს, რომელშიც ჩადის თვითონ შნური, რაც გვეხმარება რაში? Cable management-ში. Moklet. დიდი ხნის წვალების მერე დავამონტაჟეთ ჩვენი Keylight Air-ი. Ну, დიდი ხნის წვალების შემდეგ რა, ძირითადი პრობლემა იყო აპლიკაციაში თვითონ. ეს არის Elgato's control center-ი, საიდანაც თვითონ შეიძლება ანუ Wi-Fi-ს მეშვეობით აკონტროლო თურმე Keylight Air-ი. და ну, აი ესეთი ესე განვალაგე ყველაფერი რა. Რა ხდება ახლა აქ? ჩვენი web camera ცე ლოგიტეჩ 922 არის აქ. ჩვენი განათება არის აქ. მარჯვენა მხარეს დავაყენე აი ესეთი განათება. აქითკენ მედო ეს ყველაფერი. ამ გადმოიტანეთ აქითკენ და მალე გაიგებთ რატო. თუ გაინტერესებთ რატო მარტივად რომ გითხათ, მოდი სტრიმზე შემოდით. ჩენელზე იაქტიურეთ და ნახავთ უბრალოდ რატომ დევს ის განათება ესე შორს ჩვენგან. კაი, მოდი ახლა ჩვენ ავიღოთ ჩვენი აპლიკაცია. Da, ჩავთოთ ჩვენი Keylight. Როგორც ხედავთ, აინთო. ძალიან საკაიბოდ. Და შეგიძლია ახლა Keylight-ს ორი სლაიდერი გაქვს სულ. ანუ ორი სლაიდერია სულ რა, რომ შეხედოთ. ერთი არის ტემპერატურა. ხედავთ, გაყვეთილა ცოტა, არ ვიცი, ჩანს თუ არა, მამოდი ახლოს მივიდეთ ცოტა, ეცადოთ რომ დავაფიქსიროთ. Да, აი ესე ლურჯი სკენ მიდის. ესე სტაფილოსფერი სკენ მიდის. ანუ ერთი სლაიდით ესე აიქეთებ. ძალიან მაგარ რაღაცას. Так, რაც შეიძლება განათების ზალას. ეხლა როგორც ხედავთ, ეს არის 0%-ზე დაყენებული. მოდი ჩვენ ჩავაქროთ შუქი. ჩვენი ოთახის, აი ეს ლამპა, რომელთაც ვანათებდი ხოლმე ყველაფერს. ეს გამორთოთ. მოგლედ, ეხლა მარტო Keylight-ი არის ჩართული. და მოდი მოვუმატოთ სლაიდერს და ნახოთ რამ ხელაზე განათდება ოთახი. აბა, ვაი. სადაც უნდა დაფიქსიროს და რაღაცა, მაგრამ ეს არის 100%-ზე განათებული. თლიანად ლურჯი შუქი. ეხლა ამ ხელა შუქზე რო დაჯდე კამერასთან და კომპიუტერთან რო დაჯდე, შეიძლება დაურბამდე, იმიტომ რომ სვარკის აპარატებით ძლიერი რამე არის. შეიძლება ხო ცოტა ყვითლისკენ გადაიყვანო რაღა თქმა უნდა. არა, აი რატომღაც მგონია რომ სადღაც შუაში უფრო ბევრი შუქი აქვს ვიდრე აი ყვითლისკენ. ხედავთ როგორი დაბნელდა? აი შუაში იმენა ბევრი შუქი აქვს. მაგრამ თუ აი ესე გადმორთ, აი დააკვირდით ახლა სლაიდერს. აქეთ კენესია. შუაში მაგარი განათება აქვს
და აქეთკენ დაბალი განათება აქვს. ალბათ როგორ თემა არის, ესე თბილი ფერები და ცივი ფერები ერთად ინთება. როცა შუაში არის სლაიდერი რა. აი ხედავთ? და მაგის გამო არის ესეთი ძლიერი განათება. ყოველ შემთხვევაში ჯანის პონჩი და ასე შემდეგ ძალიან ჯანიანი განათება არის. მოდი კომპიუტერს დამთავრდეთ ბარემ. ესე. ეს ტრეკერი ჩავრთოთ. და აჰა. წავიყანოთ ცოტა. მოყვეთალოსკენ. და მეტი განათება რა გჭირდება? აჰა, ესე იყოს დაახლოებით რა. აა მოკლედ ესე ანათებს ჩვენი ისა, ახლა 50%-ზეა, 48%-ზე არის ეს ყველაფერი განათების პონჩი და რამე გაკეთებული და აი ფოლს მჭრის რა. მაგრამ ესე, ანუ ეს პრესეტი ჩემი OBS-ისთვის და კამერისთვის არის ძალიან ბევრი. ასე რომ მე დავაყენებ ხოლმე ამას სადღაც აი 5-10%-ამდე რა, მეტი არ ჭირდება. პრობლემა ჩემს ძველს ნაჩნიკსა და საერთოდ ოთახის განათებას შორის მდგომარეობს იმაში, რომ ძალიან ყვითელი ფერი არის. ძალიან ყვითელი ფერი არის და ძალიან ესეთი ვუნდოვანი ფერია, რა ვიცი, როგორ თქვა. ყოველ შემთხვევაში ოთახის განათებას და ჩემი სახის განათებას და რამე კამერა ვაფშე ვერანაირად ვერ აფიქსირებს ამის გარეშე, რა, ამ განათების გარეშე და ყველაფერი ჩანდა ძალიან ცუდა. ეხლა ყველაფერი, ანუ ხო ხედავთ რა, მე ჩანვარ განათებულად, ანუ ჩემზე არის ფოკუსი, კამერას შესაბამისად მე უფრო მაფიქსირებს ვიდრე ჩემს უკან რა ხდება. და ანუ უკან რა ხდება, უკვე დიდად აღარ გაინტერესებს რა და ეგ იყო მიზანი და გამოვიდა კიდევაც მინდა ვთქვა. და რა ვიცი, ყოველფერი აი ეს უკვე აღარ ჭირს, თორემ ვაფშე არანაირად არ მიშლის. აი ჩემი ეკრანის განათება და ეს განათება ზუსტად ერთ დონეზე არის, ანუ განათების ჯანით რა, ძალით. ხო, ნუ მოკლედ ისე თქვა მინდოდა. ყველაფერს ანუ თვითონ როგორ გამოიყურება ჩემი ვებკამერა ამ განათების შუქზე და ასე შემდეგ და ისე შემდეგ, ამ ყველაფერს ნახავთ უკვე სტრიმებიდან. შეიძლება ერთი საცდელი სტრიმი სავარაუდოდ ხვალე გაუშვათ, იმიტომ რომ დღეს უკვე ძალიან გვიანი არის, თან ეს ვიდეოც დასარენდერებელი არის, ასე რომ მაგაზე დრო წავა. ერთადერთი რასაც დავამატებდი, არის უღრმესი მადლობა ამ ყველაფრისთვის, ანუ სტრიმზე დონაციები ჩავრთე უბრალოდ ისე არაფრის გამო, ანუ მეთქი თუ რაიმე ფული მოგროვდა, რაიმე დივაის დავითრევი მეთქი რა. პირველი ყველაზე დიდი რაც მინდოდა რომ ანუ მეყიდა იყო აი ეს განათება წესიერი, რომ მე ჩანდე კარგად თქვენთვის სტრიმებზე, იმიტომ რომ ყოველთვის ან ძალიან ბუნდოვნად ჩანდი, ან ძალიან ბნელად ჩანდი, ან ძალიან ყვითლად ჩანდი, როცა დღის შუქი არ არის ყოველ შემთხვევაში და არ მომწონდა ეს ყველაფერი რა. ეხლა უკვე ნორმალურად რაღაც სეტინგებს შევცვლი და ასე შემდეგ ყველაფერი კარგად იქნება. ასე რომ უღრმესი მადლობა დონაციებისთვის. მე დონაციებს ანუ გავაგზელებ, ჩართული იქნება, ვისაც როგორ გავუხარდება და დონატებს, თუ არ გავუხარდება, ნუ დაადონატებს, რა ვიცი, თავის გადასაწყვეტი არა, არავის არაფერს არ ვაძალებ. ყოველ შემთხვევაში, თუ კიდევ რაიმე ფული მოგროვდება და რაღაცა, უკვე სხვა დივაისს დავითრევ. შემდეგი დივაისი რაც არის, ან იქნება, ან სტრიმდეკი იქნება ჩემი სტრიმებისთვის. ან კიდე ნანოლიფი იქნება კედლის განათება რა, იმიტომ რომ აი ნახავთ სტრიმებიდან როგორ მარტოდ გამოიყურება ეს ერთი იასამის ფერი განათება ჩემს გვერდით. ასე რომ, თუ რაიმე ფული მოგროვდება, ავიღებ იმპულს, ჩემ ჯიბიდან ავიღებ ცოტა ფულს და დავამატებ და პარალელ ინვესტიციას გავაკეთებ ამ ყველაფერში. ნახოთ რა როგორ იქნება. ყოველ შემთხვევაში, ამისთვის ძალიან დიდი მადლობა. ყოველი თქვენთაგან ძალიან დიდ მადლობას უხდით, ვინც კი რაიმე დაადონატა. 10 რუბლი იყო, 5 რუბლი იყო, არა, მნიშვნელობა. რაც იყო ყველაფრისთვის მადლობა. და მადლობა რომ დღემდე ჩვენთან ხართ, რა თქმა უნდა, თქვენთან იყო თემურ გვარაძე და რა ვიცი, შემდეგ უკვე შემოხვდებით სტრიმზე. შემოიხედეთ, შემოგვიარეთ. კონკრეტული განრიგი არ ამ ექსტრიმებს, მაგრამ რა ყურადღებით იყავით ჩენელზე. თუ ვინმე ახალი ხართ და მოგწონთ რასაც ხედავთ ჩემს ჩენელზე, დასაბსკრაიბეთ თქვენგან ამის და ლაიქებს და იმებს არ დავიწყებ. ანუ ყველაფერი საბსკრაიბი, ლაიკი, დისლაიკი თქვენი გადასაწყვეტი. არ მიყვარს ხოლმე ამის სახლი, მაგრამ მაინც გეუბნებით ხოლმე ყოველთვის, რომ ანუ თქვენ თვითონ გადაწყვეტეთ რა როგორ იქნება. თქვენთან იყო თემურ გვარაძე, აბა ჰე, აბა ხო და მოვალ შეხვედრამდე. ახლა ამიდას დავმონტაჟებ და ახალი unboxing-ის პატარა mini vlog setup-ი გამოვა. კარგად ზანდებით.